Գորիս մունիցիպալիտետի ինֆրաստրուկտուրիս մոծყობის სამუშაოები აქტიურად გრძელდება. სამუშაოები მიმდინარეობს ტყუიავში, მარანასა და ტირცნიში. Პროექტის მიხედვით მიმდინარეობს ტრანსპორტის სავალი ნაწილის, ტროტუარების, მიერთებების, ეზოებში შესასვლელებისა და სანიაღვრეების მოწყობა. Სამუშაოები რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდისა და გორის მერიის თანადაფინანსებით ხორციელდება და პროექტის ღირებულება 1,853,680 ლარს შეადგენს. Საგზაო ინფრასტრუქტურასთან ერთად მუნიციპალიტეტის 4 სოფელში სასმელწყლის მოწყობა რეაბილიტაცია მიმდინარეობს. 2024 წელს სასმელწყლის მიწოდების პრობლემა მოუგვარდება ტირძნიში, ნაწრეთში, ქვემო შავშვებსა და ზერთში. Գորիս մունիցիպալիտետში ակտիվურად მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული პროექტები. Ეხლა ვიმყოფებით სოფელ ტირძნიში, სადაც ერთი უბნის სასმელწყლის მოწყობა ხდება. 124 ბენეფიციარია ამ პროექტი. ეს პროექტი ითვალისწინებს სასმელწყლის სისტემის მოწყობას, რეზერვუარის დამონტაჟებას, მრიცხველების დამონტაჟებას. ამ პროექტის დასრულების შემდეგ 24 საათიანი წყლით ისარგებლებენ კონკრეტული ერთი უბნის მაცხოვრებლები. ასევე 4 სოფელში მიმდინარეობს მსგავსი პროექტები, უკვე ბოლო ფაზისკენ მიდის ძირითადი პროექტები და მალე სრულყოფილი 24 საათიანი წყლის მიწოდებას შევძლებთ ამ სოფლებში. ეული საკითხი, რომელიც ჩვენს მოსახლეობას აწუხებს, ჩვენი ხელისუფლების მხრიდან ხდება ძალიან სწრაფი, მყისიერი რეაგირების საგანი. ეს შეეხება წყალმომარაგებას, სასმელწყალს კერძოდ, ეს შეეხება გასარწყავების სისტემის განახლებას, რეაბილიტაციას, ეს შეეხება საგზაო ინფრასტრუქტურას, ასევე საგანმანათლებლო დაწესებულებების რეაბილიტაციას, სპორტული მოედნების მოწყობას და ასე შემდეგ. და მე ძალიან ვამაყობ ამ გუნდთან ერთად მიწევს აი ამ განახლებული საგზაო ინფრასტრუქტურის მონახულება. თითოეულ სოფელში მივდივარ და მე მინდა უთხრა ჩვენს მოსახლეობას, რომ არცერთი სოფელი, არცერთი ოჯახი არ დარჩება ამ სიკეთეების გარეშე. სახელმწიფო ზრუნავს მათზე და თითოეულ მოსახლემდე მივა ყველა ის სიკეთე, რომელიც განხორციელდება ჩვენი ხელისუფლების მხრიდან. გაუსაძლის იყო, ვერ დადიოდი, რომ იწვიმებდა, აჭყაბდებოდა, რამდენჯერმე კი გააკეთეს, მაგრამ ესე კაპიტალურად არ ყოფილა და ახლა ძალიან მოხარულები ვარ და სამი წლის დედა მყავს სახლში, მინდა გამოვასეირნო ეტლით და მიხარია.